Zadeba Sabasho Eurovizis Twist Dites, Hotel Sakatos, Prestigial Sartash, or is a concourse at 20 list Andria Putkaradze, Arad Gensarinas Gamar Jobuli, Giga Kukhianidze, Simgara, Shias Rulev Sakhals, or the Bit Dedas, Sabasho Eurovizis, Texmet numbers, Espantis, Deda Kalkiumas Pinslavs, Cartoli Concourse Antisimgara Zekada Rebuli Video Colis Online Premiere, Samet October Sigek Meba. Textaku, the Caracata, but I'm the Emuncia Artesoku, Medi, Medi, Shagizlia Shem. Საბავშვო ევროვიზია 2024-ის ქართველი მონაწილე 11 წლის ანდრია პუტკარაძე შემოქმედებით გუნდთან ერთად ევროპის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული საბავშვო მუსიკალური კონკურსისთვის უკვე რამდენიმე თვეა ემზადება. სიმღერაზე მუშაობა დასრულებულია. To my mom, Dedas. Ასე ეწოდება კომპოზიციას, რომლის ავტორი კომპოზიტორი გიგა კუხიანიძეა. ტექსტი გიგა კუხიანიძეს და მაკა დავითაიას ეკუთვნით. სასცენო დადგმაზე რეჟისორი ზაზა ორაშვილი იმუშავებს. კოსტუმების მხატვარი კი დიზაინერი იზა ნადარეიშვილი იქნება. თვითონ არის ძალიან დრამატული შემსრულებელი და ფიქრობ, რომ სწორი მიგნება იყო ამ სიმღერის სტილისტიკის შერჩევა მისთვის. Ძალიან ახლოს არის მის შესაძლებლობებთან, ხმასთან. Да, მე მგონია რომ სწორად შევარჩიე და გამოვიდა ის რაც უნდა გამოსულიყო. Თვითონ ანდრია არის გამაყოფილი, რაც მე მიხარია და ეს არის მთავარი. სხვა წლებისგან განსხვავებით წლევანდელი სიმღერა არის ძალიან ხაზგასმით ემოციური, ხაზგასმით ლირიული და შეიძლება ითქვას რომ მუსიკალური დრამატურგია ძალიან შეგრული და კარგია და ამ შემთხვევაში რეჟისორის მოვალეობა არის ის მესიჯები, ის ლირიზმი, ის აზრი რაც არის ჩადებული თვითონ ტექსტში და სიმღერაზე მაქსიმალურად მაყურებლისთვის და მსმენელისთვის გასაგებად კარგად გადმოცემული იყოს. საქართველოს ხმა საბავშვო ევროვიზია 2024-ზე საქართველოს პირველი არხის მუსიკალური მეგაშოუ რანინას მეშვეობით შეირჩა. Სწორედ ანდრია ფუტკარაძე გახდა პროექტის მეშვიდე სეზონის გამარჯვებული. ანდრია ფუტკარაძე ქალაქ ბათუმიდანაა. სიმღერა ორი წლის ასაკში დაიწყო. სწავლობს ბათუმის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის მუსიკალურ ექვწლეთში. Არის ანსამბლ ზღვის შვილების წევრი. Ემზადებით საბავშვო ევროვიზიისთვის, მივდივართ მადრიდში, ძალიან მიხარია ეს ამბავი, რომ მე წარვადგენ წელს საქართველოს საბავშვო ევროვიზიაზე და მიხარია ისიც, რომ გავიცნობ ძალიან ბევრ მეგობარს. Სიმღერა უკვე დასრულებულია, მაყურებელი ძალიან მალე მოისმენს სიმღერას და ჩემი აზრით, ჩემი სიმღერა ძალიან მიხდება და ძალიან მომწონს. საბავშვო ევროვიზიის რიგით 22 კონკურს ესპანეთის დედაქალაქი მადრიდი 16 ნოემბერს უმასპინძლებს. ესპანეთში შოუ პირველად ჩატარდება და მასში მონაწილეობას ევროპის 17 ქვეყანა მიიღებს. კონკურსის ტრანსლაციას საქართველოს პირველი არხი შემოგთავაზებთ. Წლევანდელი ევროვიზია ჩატარდება მადრიდის ძალიან ცნობილ დარბაზ კაჯა მაჯიკაში, რომელიც დაახლოებით 12000 მაყურებელს იტევს. Იქ უკვე ყველაფერი მზად არის 17 ქვეყნის მასპინძლობისთვის. Მინდა აღნიშნო, რომ ევროვიზიას აქვს ძალიან ბევრი ასპექტი და შედგება სხვადასხვა რაღაც აქტივობებისგან. Არის დაგეგმილი ძალიან ბევრი ღონისძიება, ეს არის გახსნის ღონისძიება, არის ასევე პოსტკარდების გადაღების პროცედურა და სხვადასხვა რეპეტიციები, სადაც თითოეული ბავშვი გამოდის და აჩვენებს თავის მიერ მომზადებულ და ქვეყანა აჩვენებს მათ მიერ მომზადებულ კონკრეტულ ნომერს. საკონკურსო სიმღერისა და ვიდეო რგოლის პრემიერა კვირას 13 ოქტომბერს 16 საათზე საბავშვო ევროვიზიის YouTube არხზე გამართება.